ხალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შტატების რაოდენობა იზრდება. როგორ ხსნის ადგილობრივი ხელისუფლება კადრების მატებას? Აბსოლუტურად დიდი ნაწილი, მაგრეთ წოდებული მუნიციპალური ქონების არის აღურიცხავი და არის დასამუშავებელი, ამას რა თქმა უნდა ჭირდება გაძლიერებული სამსახური. Და რატომ აპროტესტებს ამას ოპოზიცია? Მე მაინც ვურჩები იმაზე, რომ ხელოვნურად შექმნილი შტატებია და შექმნილია ვიღაცისთვის. Პიროვნებებს მორგებული თანამდებობები თუ ადგილობრივი ხელისუფლების გონივრული გადაწყვეტილება. Უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.